ჩემი დღის წესრიგში ყოველთვის დგას პირველ რიგში ვარჯიში. აუცილებლად დილის მოთელვა როგორც ეძახიან და ყოველთვის ვაკეთებ ამას და ვცდილობ რომ არც ერთი დღე არ ჩავაგდო და რა თქმა უნდა ახლა მე მოუწყდი ჩემს პროფესიონალურ კარიერას და გადმოვედი ჩვეულებრივ ცხოვრებაში, ჩვეულებრივ რიგით ცხოვრებაში. სიამოვნეს არ მინდა რომ დავანებო თავი ვარჯის და ჯანმრთელ ცხოვრებას ყოველთვის მივდო. ჩემი სპორტული კარიერის დასაწყისი ის იყო რომ მე შევედი ძლევოსნობაზე რაღაც პერიოდში რომ დავამთავრე ეს 5 წლადი მე უკვე გაჩერებული ვიყავი ცოტახანი და мамаჩემა მოკიდა ხელი და წამომეყვანა ბატონო თარტაშვილთან ოჯახი მყავს როგორი ვიცით სპორტული და აი ყველა სპორტსმენი იყო мамаჩემიდან დაწყებული ჩემი დიდი დამთავრებული მარტო დედაჩემი არ ყოფილა პედაგოგი იყო და სულ პედაგოგია დღესდღეობითაც და ჩობილوار გავზდილوارო ხო გაიგიათ ეს არის დედაჩემი ლალი ვლადიმიროვნა გენაჩალოს დედა სიმელატრები დედა ეს არის ჯემალი გიორგევიჩი мама როგორ ხარ მოდი აქ დაგვიჭიკი ესენი არიან ის ხალხი რომლებმაც გაგზარდა ჩვენი ოჯახი ჩემი ძმები ჩემი და მიგვაღწევინა იმ დიდ ადამიანობას რომ მოვიპოვე ჩვენი საზოგადოებაში ადგილი და ყველანაირად გვერდში გვიდგენან დღესაც კი. რამაზი პატარაობიდანვე ძალიან ხარტი და ძალიან სწრაფი და აი რაღაცნაირი ბავშვი იყო. ყურადღებიანი. აი ეს ბავშვი იყო და ყველაფერი აინტერესებდა. სპორტიც აინტერესებდა, წიგნიც აინტერესებდა, ხატვაც აინტერესებდა, სიმღერას, მუსიკებს უსმენდა და აინტერესებდა. ჩვენ არა ვართ ახლა, არ ვიყავით ისეთი ოჯახი, რომ გადაგვდიოდა თავზე, არც ახლა გადაგვდის, მაგრამ მაშინ ახლა 4 შვილს ავზრდიდით, ორი პედაგოგი, მეც მასწავლებელი და ჩემი მეუღლეც სკოლის მასწავლებელი იყო, სასწავლო ნაწილის გამგე იყო სკოლაში. ხო და ცხოვრობდით ძალიან მოგრძალებულად, მაგრამ რამაზი ყოველთვის ცდილობდა, ყავდა თავისი მეგობრები, ჯარჯი, ბუბუ, კლასელები და აი იმათთვის რომ იტყვიან, სულს არ დაიშურებდა. კატა ბერნაირი არსებობს, მაგრამ ვირთხას ყველა ვერ იჭერს. რატომ ეს? აი ესია სპორტსმენიც. მე რამაზის ვეკითხებოდი ხოლმე ყოველთვის, კაცო როგორ იგებ, არავისზე მეტი არ ახარ არაფერი და რატო იგებ მე? მამაო, ეგენიო 7-8 დღით ადრე უკვე ნერვიულებენ და იწვევიანო და მე პოლუდღემდე მძინავზე წესერა და გავდივარო რა, და ვიბძი ისე როგორც საქართველოს ეკატრება და ქართულ სპორტსმენსო. როგორც ადამიანი იდეალურია, ის უგინდა კაცობას გეფიცები, აი შეიძლება დამცინო ალექსანდრე მაკედონელივით არის, აი უგინდა რომ მაგასთან ახლოს იყო. აი რაღაცნაირი აკურამი ტიპია, იცი, ისეთი სუფთა ტიპია და უგინდა რომ მაგასთან ახლოს იყო. არასოდეს ვიცი რომ არ გიღალატებს. მოვედით, ეს არის ჩემი პატარა სავარჯიშო მოედანი, სადაც რამაზ ნოზაძე იჭედებოდა რა, ასე ვთქვათ, ძალით და აქ ძალიან ბევრი შრომა მაქვს ჩადებული, ძალიან ბევრი ოფლი მაქვს დაღრული და ვინმე რო იტყვის, რომ აი იქ ვარჯიშობდი მაგარ ტრენაჟორებზე რაღაცა, აი ეს იყო ჩემი ტრენაჟორები რა, აი აქ იყო ის ყველა კომპონენტი, ის დანადგარი, რაც მე მჭირდებოდა ჭიდაობაში რა. ეს
ის ადამიანია, ვისთანაც ერთად არასდროს არ ეზარებოდა და ყოველთვის ტრენერივით გვერდზე მედგა და ვაუ, ვარჯიშობდი და ამასაც ვარჯიშობდი და ერთ ამბავში ვიყავით. აბა შენ უთხარი რამაზი ბიძია როგორ გიყვარს? ძალიან მიყვარს. აკოსე რამაზიას? აი ეს არის ჩემი უსაყვარლესი ადამიანი. კენაცო. ну პირველი შეჯიბრზე რო გავედი, არ დამავიწყდება, ნამდვილად არ დამავიწყდება ის, რომ პირველი შეხვედრა მქონდა. მაგარი მოვიგე, აი მეც გამიკვირდა. ერთი თვის მომზადებულმა ეგრევე მოუგე ვიღაც სპორტსმენს. ეგრე დამამახსოვრდა პირველი წაგება დამამახსოვრდა. მე პირველი წარმატება მახსოვს, როცა გავედი და მეორე თვეს იყო იგივე შეჯიბრი საქართველოს და მეორე ადგილზე გავედი. მახსოვს ის პირველი ტურნირი ბატონმა ლადო ადეიშვილმა წამიყვანა ევროპის ჩემპიონატზე, ახალგაზრდებში, ნაკრებში მოხვდი და გავხდი ევროპის ჩემპიონი. მახსოვს მაგ ტურნირზე ევროპის ჩემპიონატზე გავდივარ და ჟირი ის არის, რა ქვია, წილის ყრა არის. და იმდენად ძლიერი ვიყავი, რომ მე რო გავავიღე ეს წილი, ამოვიღე, დავხედე, ნუ დავდე რაღაც X ნომერი იყო, ხო? არ მახსოვს 4 იყო თუ 5 იყო. და ჩემს უკან დგას რუსი. და მივიდა ამოიღო წილი და დახედა და ფუ ბლიადი, აპეაც გრუზინა, მო ესეთი რაღაცა ჩაილაპარაკა რა და ნუ ისე აგიცხადა, როგორც მაგას აუცხადა, გავედი პირველი შეხვედრა, მოუგე მაგარი და ევროპის ჩემპიონი გავხდი მაგ ტურნირზე და ეგ ტურნირი იმიტომაა დასამახსოვრებელი, რომ აი ეს გარდატეხა მოვახდინე რა. მესამე ადგილი, აი მესამე ადგილს რო ვერცხდებოდი მაგ ტურნირიდან გარდატეხა მოვახდინე. ევროპის ჩემპიონა 2007 წელს მე ფინალში გავედი, შვედთან ესეთი ლიმბერგი იყო, ყოველთვის ძალიან ბევრჯერ შეხვედრილი და ყოველთვის ესეთი დაძაბული პაექრობა მქონდა, რომ აი ძალიან ჯახი მქონდა ხოლმე და სულ რავი დასისხლიანებულები და ესეთი გამოდიოდი, ზოგს თვალი არ ქონდა და ზოგს ყურს ვაძროვდი და ეგეთი რაღაცები იყო და ნუ ახლა მაგასთან გავედით ფინალში, ურთულესი პაექრობა იყო და ბოლო წამებზე მე დამაყენეს ჩოგჯენში პარტერში როგორც ეძახიან და გამიწდა აკეთა კონტი რა. ვიცავდი და წავიდა ტრიალზე წავიდა და აი ცით როგორი შეგრძნება იყო თითქოს რაღა ვიღაცამ გაისროლაო რა ვერ მიხვდი რა მოხდა თითქოს იმის ხარჯზე დავიცავი რომ ძალიან მინდოდა მოგება რა და ვიგრძელი რომ ძულებმა დაიცვეს და არა მომივარდა ხელი მსოფლიო ჩემპიონატ შევხვდი ორივე ხრის გუნდით გაწყვეტილი ალბათ უფრო იმის ხარჯზე მოვიგე რომ აი მინდოდა მოგება და აი შევპირდი რა საქართველოს მეთქი მოვიგებ მე აი ახლა მე თქვენთან ვილაპარაკებ, არასდროს არ ვილაპარაკია ფინალზე რა მომივიდა და რა მოხდა. ალბათ უფრო ჩემმა გამოუცდელობა მიქონია. მე რამოდენიმე ხნით ადრე მოგებული მქონდა მაგ ეგვიპტელისთვის. მან რა ჩემი გამოუცდელობა იყო ალბათ, უფრო ადვილად მინდოდა მოგება, ეგრევე ალბათ გაგქნა ნახი რომ გადავიყვანე ერთით მოსულგებდი, ავკაჩე და მინდოდა უცად დამთავრებინა, მაგრამ ეს არ არის. მე ვეტყოდი პატარა მოჭიდავებს რომ ყოველთვის გათვალეთ, ყოველთვის დაფიქრდი და ისე გააკეთონ თავისი მოძრაობები რა. ეხლა ჩემი ნასრაფები მოძრაობა იყო და ნასრაფებად გადაწყვეტილება იყო რომ მალე მომეგვა. შეიძლება და ცოტა სხვანაირად გადაწყვეტა ამ შეხვედრის. უნდა და ჭიდაობა, მაგრამ უნდა და გასვლა წარმატებები და მქონდა მაგიჟინიც და შეიძლება მიმიღწია კიდევაც, მაგრამ იმდენად არასტაბილურად იყო ეს კუნთები გაკეთებული და ნაოპერაციები, რომ გავდიოდი ვარჯიშებზე, გძნობდი რომ პატარ-პატარა ნაწყვეტები მიხვდებოდა და რომ მე ვიფიქრე ახლა სპორტსმენი ვარ, ქართველი ვარ და პატრიოტი ვარ, რა პატრიოტი ვარ საქართველოსი და რო გავსულიყავი თქვა, იგივე ნახევარ ფინალში მომსვლო და ეგეთი რამე, იგივე ფინალში მომსვლო და გავწვე, ვერ მოვიგებდი რა ეგეთ. და მე მივეცი ახალგაზრდა სპორტსმენებს, ახალგაზრდა მოჭიდავეებს იმის საშუალება, რომ გასულიყვნენ და ეჭიდავათ და მოეგოთ. და მაგიტომ ჩამოშოვდი სპორტს, რომ უფრო იმიტომ, რომ არ მეღალატა საქართველოსის განსაკუთრებულ მომენტებში რა.
ეს არის ჩემი მიღწევების კუთხე, ჩემო მშობლებმა ისე გააკეთეს, ისე მოაწყეს ლამაზად, რომ მე მგონი რომ ესე დარჩება მთელი ჩემი ცხოვრების ბოლომდე. ესენი არის ახლა საერთაშორისო ტურნირებში მოპოვებული ჯილდოები, ყველაფერი აბსოლუტურად, ნუ ეს არის ევროპის ჩემპიონატზე საუკეთესო სპორტსმენი რო დამასახელეს 2003 წელში საფრანგეთში, ის ბაქოში. ხო, ეს არის 2007 წლის საუკეთესო სპორტსმენად დამასახელეს საქართველოში და ეს პრესი გადმომეცა ჟურნალისტებიდან. მე დიახ, ნუ ეს არის ჩემი ერთ-ერთი კი არა საყვარელი პრიზი, რომელიც პირველი ჩემი წარმატება ეს, რომ ვიყავი მორბენალი, ეს მოვიგე და გადმოცეს ეს პრიზი და ძალიან მახსოვს დაჯე ისტორიაც აქვს ამ პრიზს, რომ მეთქი რომ მოვიგე დედა ჩემი არ იყო სახში და რომ მოვიდა დედა მეთქი ძეგლი მომცეს, მეთქი ძეგლი და აი ეს არის ის პრიზი, რომელიც გადმომეცა. ნუ აქ უამრავი რაღაცეებია, საუკეთესო ფალავანი, საუკეთესო ინტელექტუალური, ისა რა ქვია, სპორტსმენი. Ну, ძალიან ბევრი პრიზები არის, ხო, ესენი საერთაშორისოები, ახალგაზრდებში მოპოვებული ტურნირებში, დიდებში, ყველაფერი არის აბსოლუტურად. Ну, а ეს არის ჩემი ძირითადი მიღწევები, რაც კი მაქვს და რაცაც თვლი, რომ ყველაზე დიდი მიღწევებია ჩემ ცხოვრებაში. Ну, აქ არის ორი მსოფლიო ჩემპიონობა, ევროპის ჩემპიონობა, სამი და ოლიმპიური პრიზი ევროპა. ცოტათი ის კი ქეჯნის ხოლმე, მეთქი უფრო მეტი შეიძლება, მაგრამ რო გადავხედავ ხოლმე ძალიან დიდი ცხოვრება ჩემს ამაში და ძალიან დიდი ჯაფა დევს ამის შემყურე, რაც მე გამოვიარე სპორტულ კარიერაში და უდიდესი შრომა იყო ჩადებული, უდიდესი შრომა იყო დედაჩემის, მამაჩემის, მთლიანი ჩემი ოჯახის, ძმების, დების, მეგობრების ჩადებული ამ ყველაფერში, რაც კი მივახციე და ნუ საბოლოოდ კიდე მთლიანი საქართველოსი და იმიტომ რომ მე უსაქართველოდ ამას ვერ მივახწევდი. ესენი არიან ჩემი პატარები, გაბრიელა და ოლგა. გაბრიელას მალე 4 წელი შეუსრულდება, ოლგას 3. ეს არის ჩემი მეუღლე, ჩემი ცხოვრების აზრი. მამაჩო, ჩემი სიყვარული. ენაზე გამოდის გაბრიელა ნოზაძე და რამაზ? მაკოკო ნოზაძე. მაკოკო ნოზაძე, აბა, ამა წავიდა. წავიდა. ესე мама? ძეიფრინე? შეროიც. მერე мама? მერე სტაჯიკი შეროიც, ესე мама, ესე რო ჯდები? კედი როგორ ყდება? თავი? აგე? ხოჩახ мама. ეს იყო უკვე 6 წლის წინ, როცა ესე აღდგომის დღესასწაულზე დავეკონტაქტეთ ერთმანეთს, მომილოცა, მიბულოცა და რატომღაც იქიდან ესე აეწყო მე როგორ ურთიერთობა და ჯერ 2 წელი შეყვარებულები ვიყავით და ისე ვმალავდით, რომ კაცი შულმა არიცოდა და მერე აღმოჩნდა ისე, რომ 2 წლის შემდეგ უკვე დავაგვირგვინეთ, მე-4 წელია რაც უკვე ცოლქმარი ვარ. საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი და ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი, რომ სპორტსმენი მეუღლე მეყოლებოდა, იმიტომ რომ არ მქონდა მაინც ამაც ეს ხიბლის მომენტი სპორტსმენების მიმართ. რამდენადაც ძლიერია ფიზიკურად, იმდენად ისეთი სათუქია პიროვნულად, ისე გიდგება რაღაც.
იცი რა არის აი რასაც ხედავენ ოჯახში ბავშვები ზოგადად ისე იზრდებიან. მე და ჩემი ქმარი იმდენჯერ ვეუბნებით ერთმანეთს სიტყვას მიყვარხარ რა პირველი სიტყვები თქოს მიყვარხარ დედა და მამას მაგივრად. რა გითხრათ ხა ოჯახურ საქმეებში კარტოფილ წვავს ყოველდღე მოგატყუებ და საჭმლის კეთება მიუხედავად იმისა რომ იშვიათად აკეთებს ძალიან კარგად ეხერხება, იმიტომ რომ კაცებს ასე კაი ხელი აქვს ძალიან და გამოსდის. თუ მოინდო მოგონ ამას მოინდომებს 1000 ერთხელ. ბავშვებს რაც შეეხება ძალიან აქტიურად მონაწილეობს ბავშვების აღზრდაში და იცი რა მიუხედავად იმისა რომ ბიჭი არც ერთი არ არის. მე ვფიქრობდი რომ ბიჭს უფრო ჭირდება ეს მამის ამბავი რომ აი მიმართულება მისცეს როგორ იყოს კარგი ბიჭი როგორ გაიზარდოს. არანაკლები ჭირდება გოგოებს და სხვათა შორის მითი იმის შესახებ რომ გოგოებს мама უფრო უყვარს გამართლებულია მე ვეღარ მხედავენ როცა мама მისი გვერდზეა მითხარიება ე მოუყევი დედიკო მაკოკო როგორ აზღაპრებს გიყვება და როგორ გიყვარს არა ჯერემის უნდა ვთქვათ მე და გაბრიელა баба თქვი мама ქისუნია გადა мама ყლა არა ეგრე არა мама ყლა ქისუნია ატა მერე აი დაზე ახლა მერე ჩამოდო მე გაბლაზე. ოჩა. აბა ეხლა უთხარი მაკოკო როგორ გიყვარს? მაკოკო. სად გიყვარს მამიკო? აკოცება მამას. ეს არის ის ადგილი სადაც მე და ჩემი მეგობრები, ბავშვების მეგობრები ვერთობით ხოლმე და ვატარებთ თავისუფალ დროს. ну რა თქმა უნდა, სპორტს ჩამოშორდი, მაგრამ ჯანმრთელ ცხოვრებას არასდროს არ ჩამოშორდები. ჯერ ჩემი ცოლია, პირველი ცოლია. ჭიდაობაში რო არ მისულიყავი, ამ ადამიანს ვერ გავიცნობი. რაც ჩვენ სპორტში გავატარებ დრო, სულ ერთად ვიყავი. ხასიათი ყველაფერი შეეწყო ერთმანეთს და ჭიდაობაშიც გვარიდგებოდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ერთმანეთს რაღაც ხასიათს ვაძლევდით და რაღაც აი ესე დადებითი ადამიანი იყო ჩემს მიმართ, როგორც მეგობარი, აი რომ მეტყოდა რომ აი შენ რაღაცა მეც ისე ვიყავი კარგად და მის და აჰა და მეც ისე ვიყავი რა განწყობილი და ერთმანეთს ვეხმარებოდით აი ისეთი შემთხვევაც იყო რომ ძალიან გატეხილში და რაღაც ფინალში გადასასვლელი წააგო და მეთქი ბიჭო აბა ესე და გავიდა და აიღო მედალი და მე გამოვადგე ყველაფერი და ну ისეთი მეგობრობა აქვს რომ ერთმანეთისთვის აი არ ქონდა ის ბარიერი რომ რაღაცა ის ქონოდა პირიქით გვინდოდა რომ უკეთესი და უკეთესი გავკეთებია ერთსაც და მეორესაც და აქედან გამომდინარე მარტო ის არა რომ სპორტული ცხოვრებაშიც ყველაფერშიც რაც მე შემიძლია რაც მას შეუძლია ყველაფერს უკეთეთ ერთმანეთს რომ აი პრობლემა არ ქონდეს რამეში და რაღაცა და მე მაგალითად რამაზი მიმაჩნია ჩემთვის სანდო პიროვნებად იმ შემთხვევაში რომ შემიძლია ოჯახიც ვანდო და ისე მიხედავს როგორც მე მივხედავ რა.